მოგესალმებით მეგობრებო, როგორც მიხვდით, უაგრძელებთ Assassin's Creed Mirage და დღევანდელ ეპიზოდში რის გაკეთებას ვაპირებთ. მინდა გაჩვენოთ. დღეს სხვათა შორის ვაპირებთ წავიდეთ ცენტრალური მისიით, ანუ მთავარი მისიების მიმართულებით. გვაქვს დამატებითი მისიები, ამას შემოვინახა უმავლისთვის და ასევე. თამაში აღმოვაჩინეთ ასასინების ორი კანტორა. კანტორები არის ტერიტორიები, სადაც ასასინები იკრიბებიან, გეგმავენ თავიანთ დავალებებს, განიხილავენ ზოგადად მტრებს და მაგის მიხედვით ფარულად მოქმედებენ უკვე მომავალში. ამ შემთხვევაში კანტორებში გაჩნდა დამატებითი მისიები, როგორც მოგახსენეთ, და დამატებითი მისიების შესრულების შემდეგ ხდება გამომუშავება მონეტების. ეს მონეტები კიდე გეიმპლეის გასამარტივებლად რაღაცეების შესაძენად, გასაუმჯობესებლად გამოიყენებიან. ეხლა მე ესეთ რაღაცას გთავაზობთ. მოვნიშნე დამატებითი მისია. დამატებითი რა მეგობრებო, მაპატიეთ ცენტრალური მისია, სულ მოვიწყდა რომ ცენტრალურზე მივდივართ. მაგრამ სანამ მისიის შესრულებას შევუდგებით, ვაპირებ შევიარო კანტორაში. რატომ ვარ ეხლა აქ და რის გაუმჯობესებას ვაპირებ დღევანდელ ეპიზოდში? მოგესალმები. ინსტრუმენტის გახსნაა შესაძლებელი და გაძლიერება ამავდროულად. მოდი გავხსნათ. ჩემთვის რაღაც გექნება, მე მგონი, კი ბატონო, და შეხედე. სასრული დანები მეგობრებო. ბომბი, რომელიც რა ვიცი, ძალიან გვადგება, ნუ ასასინს ჯიბეში თუ რამე ულაგია და რამე უნდა კონდეს ზოგადად, ერთი დანა უეჭველი, ვეთანხმები ამას, რომ დანა ასორებს. და ასევე უნდა კონდეს ეს ბომბი, მაგრამ ასევე მეგობრებო. არის დროტიკები, რომლებიც მოწინააღმდეგის დაძინებას აი ესე ჩვეულებრივად მარტივად ახერხებენ. ნუ ეს მოწინააღმდეგემ რო ყურადღება გადაიტანოს, მიდის მასთან და აფეთქება რა თქმა უნდა მას კლავს. ამას ქვია ხაფანგი ამ შესაძლებლობას. ეს ხმაურის ბომბა, რომელსაც შეუძლია მოწინააღმდეგეს ყურადღება გადაატანინოს, მაგრამ ეხლა ამაში ფულის დახარჯვას მე არ ვაპირებ, მოდი. ვერ ვხსნი ბიჭო, აზე ხარ? ვერ ვხსნი ჯერჯერობით. მეგონა ეხლა რომ დღეს რაღაცა ახლის სწავლას შევძლებდით, მაგრამ ვერ ვხსნი მეგობრებო. კაი, ვერ ვხსნი და ვერ ვხსნი. თავდადით ყველა არ მოსულვართ ამ ტერიტორიაზე, გაუმჯობესებაზე წავიდეთ. ეხლა ნუ დანა გავაუმჯობესეთ. როგორც ხედავთ და გაუმჯობესების შემდეგ კონკრეტული იარაღი არის შესაძლებელი კონკრეტული სკილის ჩასმა. მე ამ შემთხვევაში ეხლა დანის გასაძლიერებელ ქულებს ვეღარ ვხედავ, რომ მეყოს რეალურად დანის მოსახოდად, მაგრამ შემიძლია ესეთი რაღაც გავაკეთო. ჩემს მიერ უკვე გაძლიერებული სამი შესაძლებლობიდან უნდა ავირჩიო ერთი და კონკრეტული. ამ შემთხვევაში +2 შემიძლია დანების რაოდენობის გაზრდა, უფრო შორს შემიძლია დანის გასროლა და სასროლი დანების +50%-ით მოხდვა და გაძლიერება. ნუ რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში დანის შემთხვევაში ამას ავირჩევთ. დალში ახლა ვაგრძელებთ. ეს არის ჩვენი ბომბი, ხო? ნუ ორით იზრდება რაოდენობა. სიშორე იზრდება. და ეს არის მეგობრებო უფრო დიდი ხანი რო იდგეს ტერიტორიაზე ეს ბოლი, იმის ინდიკატორი. ნუ ფიქრობ, რომ ეხლა ამას გავაძლიერებ. პირველ ლეველს და აი ამას ავირჩევ. всё, რა ვიცი ხა. ბასიმ, ეს მინდა ძმა. всё. ეგ არის გაძლიერებით გავძლიერდით. არაფერი გვინდა ვაფშე ძმა. ნახონდის. ეხლა მეგობრებო, დავაი გავაგრძელეთ მოგზაურობა და წავედით ცენტრალური მისიისკენ. გზად რა თქმა უნდა სინქრონიზაციის ადგილებსაც დაურბინოთ. ნახოთ რა გველოდება, ვინ გველოდება. فلتصحبك السلامة في رحلتك. باسم
ბასიმ, ვიცოდი რომ ეს შენ იქნებოდი. შორიდანაც ძალიან კარგად შანხარ. You have filled the streets with eyes and spies. ესე იგი მთელ ქუჩებში შენი თვალები და ყურებია. ესეთია ჩემი რაფიკა. ნუ რას იზავდი ჩემი ინფორმაციების გარეშეო. სოდნა ეს არის ინსტრუმენტი, იარაღი. მისი გამოყენება შესაძლებელია კეთილის საქმეებისთვის, ორდენის წინააღმდეგ. და რა გაარკვია? Rot runs deep through the house of wisdom. They are using some ancient book, hoping. ნუ გონიერების სახლი შიგნიდან ლპებაო ბასიმ ეუბნება. I have heard rumors of this blasphemous contraption. They call it the great work. The order is experimenting on people. ორდენი მეგობრებო ადამიანებზე ატარებს I have ექსპერიმენტებს stopped ეუბნება. them for now. But someone called El Rabisu is running things at the house of wisdom. ვიღაც ალრაბისუ გონიერების სახლში შავ საქმეებს ჩადისო. Any idea about who this Rabisu character could be? I have my suspicions about the great scholar, Fazil Fahim. დიდებული ესე ვთქვათ გონიერის შესახებ მაქვსო. The clues I have gathered tell me ეჭვები. so. It could be. The house of wisdom will be hosting გონიერების სახლში ძალიან მალე შედგება დიდებული დღესასწაული. formal gathering of scholars. A შეკრიბავენ lecture, მეცნიერებს, refreshments, chatter. Even the გაუმასპინძლებიან great სტუმრებს და დიდებული დღესასწაული იქნება. spy out this puzzle with care. But do not throw your blade at the symposium. ნუ უთვალთვალე მას, მაგრამ We'll not ფრთხილად. show our hand just yet. საკუთარ თავს ნუ But if Fazil is გამოააშკარავებ guilty alone, ნაადრევად. then like a viper, strike. But you must be sure. ნუ ბომბულის მომცა მეგობრებო, სანამ დარტყმას განახორციელებს, შენ უნდა იყო დარწმუნებული, რომ ის ნამდვილად მოღალატეა და ის არის ნამდვილად უნდა დარწმუნდა იმაში, ვისი მოკვლაც გჭირდებაო. ნუ 100 ჯერ გაზომე, ერთხელ გაჭერის თემა გაიჩიტა, კაი? აუ რა ძალიან მოწონს ეს თამაში ვიზუალურად, ძმებო რა. არაბისუ ორდენის მნიშვნელოვანი წევრი, წავედით. ბუმბულის მომცეს მკვლელობისთვის. არაბისუ, მოვდივართ. წავედით ძმებო, დავიშვით ახლა სახურავებზე, რა ვიცი, ხტომიალის აზრი მითხარით, ძირჩავალ. ძებნილი აღარ ვარ. და ვნახოთ წირა გველოდება. გაძლიერებული დანები ასორებს, გაძლიერებული ბომბი ასორებს. ნებისმიერ პონჩი, ნებისმიერი მოწინააღმდეგისთვის რისხანი კონკურენტი ვიქნებით, აწი უკვე. ბაღდად ეგრე იქნება. The symposium should be here. Baghdad's brightest. გონიერების სახლი. უნდა მოვინახულო სიმპოზიუმი გონიერების სახლში. ნუ გონიერების სახლი რატო ქვია, ალბათ ხვდებით, აქ არის ბიბლიოთეკა. ზოგადად განათლებული ხალხის თავშეყრის ადგილი. Pardon me. I am looking for the great scholar's lecture. დიდებული გონიერების ცოდნის, ესე ვთქვათ, გამოსვლის მოსმენა მინდაო რა. Please enjoy our ample stock of exquisite delicacies and tasty refreshments. რა ხდება? საშუალება უნდა მონახო მეგობრებო. The poets. რის დახმარებითაც Looks clear. I can use my weapons again if needed. ივიღებ ინფორმაციას, ისეთ ინფორმაციას, რომელიც უკვე ამ ტიპის შემჩნევაში დამეხმარება. ამათ უნდა მოусმინო, მაგრამ აქედან ვერ უსმენს. კამზე ხო არ უნდა დავжидეთ ბასიმ? Where is Arib al-Ma'muniya, the poet? აბა? Where is Arib? I hope to catch a whiff of her magnificent aura. So rare to see her outside of the round city. The beloved is in the garden, ruminating upon the perfection of nature. Oh, to be a flower held in her discerning hands, inspiring such language. ესე იგი, მეგობრებო, ეს ტიპი საკუთარ, ესე ვთქვათ, ციხესიმაგრეს არტუებს და ხანდახან სცენარები უყვარს ბაღში ტასაობს, როგორც ირკვევა. Perhaps she leads an exciting secret double life, slipping out of the palaces to find inspiration in common life. I doubt. ნუ სახლიდან მე მგონი იმიტომ იპარება, რომ ჩვეულებრივ ხალხში გაერიოს და მათი პრობლემების შესახებ ეს ინფორმაცია მიიღოს და დაახლოებით ესეთი დიალოგი იყო მეეჭვება რაღაც.
told you I'd see you around. Indeed. მე გეუბნეოდი რომ კიდევ And what შევხვდებოდით. brings you back? და რატომ Want to show დაბრუნდი? you something. რაღაცის ჩვენება მინდა. რისი ჩვენება უნდა გავყვეთ ნიჰალს? These House of Wisdom boars collect the wildest trinkets and gadgets. I have been here before, Nihal. This is Ahmed ibn Musa's office. Have you been sneaking in there? რა უნდა მაჩვენო სამონაბა? ამ ოთახში მე მგონი მეგობრებო ნამყოფი ვარ. Gives me a tingle down my spine. Like I'm nearing a cosmic secret. კი ბატონო, წინა ეპიზოდში ვიმყოფებოდი ამ ოთახში, ეხლა მეცნო. Magicians and lost cities buried beneath the dunes. You don't read enough. Perhaps there are other worlds, other people out among the stars. Nonsense. ნუ galaktikაზე გვესაუბრება შეიძლება არსებობდნენ სხვა პლანეტები, არსებობდეს სხვა ცივილიზაცია და იქაც სადღაც შორს. ზოგადად იყოს სიცოცხლეო, აი. Ahmed and his brothers are capable of designing some fantastic devices. რაღაც დიდებულ მოწყობილობაზე საუბრობენ. ეს არის მოწყობილობა, რომლის Don't be so დახმარებითაც smart. The world is full of wonders. ასე ვთქვათ, galaktikis რუკას ადგენენ მეგობრებო და აყალიბებენ ადგილობრივები. კი ბატონო, მეცნიერება. ამაზე წინა ეპიზოდში ვისაუბრე. ოპა, Does this remind you of your nightmares? No. შენ კოშმარებს თუ გაგონებს, More like something from the Bimaristan. ეს მე მგონი ბიმარისტანიდან The არის. hidden ones. Ah, yes. The swift ასასინების ways to kill silently. Death in seconds. სქემას გავსო, არ ვიცი. ეს ადამიანი რავი რა კავშირში ასასინებთან არ ვიცი ახლა მეგობრებო, ეს გამოსახულება აზრზე არ ვარ. ნუ დაახლოებით ვფიქრობ, რომ შესაძლებელია ამ ფოტოზე დაკვირვებით ასასინები გებულობენ ადამიანს რა ადგილას რა ორგანო აქვს, რა ვიცი. This. I have seen this აი one ეს. before. ესეთი რაღაც ადრე მინახავს. Is this what you wanted to show me? ეს ის არის ჩვენებაც გინდოდა. Yes. კი? It reminded me of that object we found at the palace. ამ ყველაფერმა მე გამახსენა ნივთი, რომელიც ციხესიმაგრეში ვიპოვნეთ, რა A არის ეს? drawing from an ancient book. ნახატი და ძველი წიგნები. There is something you are not telling me. რაღაცაზე არ You მისაუბრები. do not want to know what happens behind closed doors. არ არის აუცილებელი იცოდე რა ხდება დაკეტილ კარებს Because you მიღმა, do not რატომ? know either. იმიტომ რომ შენ თვითონ იცი უკვე Because, ყველაფერი, as იმიტომ რომ Dervish says, როგორც sometimes დერვიშმა it is თქვა, better not to know the truth behind the things ზოგჯერ we do. ჯობია იმის შესახებ არ იცოდეს სიმართლე, რის გაკეთებასაც ადამიანი აპირებსო. But you refuse to look at it. This is about you. It has always been about you ever since that night. I took an oath, Nihal, to leave my მე old მივეცი life ფიცი behind ნიჰალ. and walk this უარი path თქვი of ძველ shadows. ცხოვრებაზე და წავედი ჩრდილის მიმართულებით Someday you will find the light. და იქნებოდესღაც სინათლის იპოვნებასე. But until then, I will walk მაგრამ behind ჯერჯერობით მე შენ every step of the way დაგედევნები. to remind you not to forget who you are. დაგედევნები იქიდან გამოდინე ვარ დაივიწყო ვინ ხარ სინამდვილეში. I do not know. ბასიმს მეგობრებო საინტერესო ისაც სოლშვილი თუ ყავს რა, თუ ეყოლება, არ ვიცი. ზოგადად სასიყვარულო ისტორიას თუ დაიწყებს ვინმესთან. ასასინებს ეხლა რა. ეივორს, ალექსიუს, ბაიქს, რავი რომელიც გინდა, ყველა ასასინში სასიყვარულო ურთიერთობა ქალბატონებთან ჰქონდათ. ბასიმის შემთხვევაში რა იქნება საინტერესოა. ეხლა თამაში მეუბნება რომ უნდა შევერიო მასას პირველ სართულზე, ნუ საზოგადოებას. ხალხში უნდა გავერიო. აქ თუ რა ხდება? ეს ვინაა? The translator. Hunain, you should not be back so soon. I know. I'm still nervous, but I couldn't stay away from my books. I guess we must always do our duty. Wada'an. Attention symposium attendees. ეს ისაა სხვათა შორის ხანძრის დროს რო გადარჩა ძმებო. მაგას ვისაუბრეთ. ცოტა უცნაური მისია, მაგრამ დარწმუნებულ, როდესაც ფინალური აქტისკენ წავა მისია, ბოლოსკენ წავა, გავიგებთ ყველაფერს. Pardon me. Is Father Fahim's lecture ready to begin? Indeed it is. Head inside if you please. კაი.
Welcome, one and all, to the house ივესალმები ყველას გონიერების სახლში. center of learning in Baghdad, indeed, of the entire world. I am Fazil Fahim Fazil Fahim Al-Kamsa. scholar of the house of wisdom, wisest მე ვარ პირველი of the მოწაფე wise. გონიერების სახლის და ყველაზე გონიერი I will ვარ. shock you with what may sound მე დღეს like გაჩვენებთ ინფორმაციას, outrageous რომლებსაც შეუძლია გაგაკვიროთ. Do not ნუ fear, გეშინიათ. good people. კეთილო ხალხო. Though I am old, შეიძლება მე ვარ მოხუცებული, my მაგრამ mind ჩემი გონება remains sharp as ისევ ისეთი გამჭრიახია, როგორც რკინა. Today I დღეს speak of mysteries, ვისაუბრებ of საიდუმლოებებზე. creatures from the antediluvian age. Do not the ancient prophets tell us about giants from before the flood? რა საუბრობენ წინასწარმეტყველები, მეგობრებო, მაგის შესახებ მიდის საუბარი. Is it not possible these giants built marvels, works of wondrous power? გოლიათებზე საუბრობს, რომლებმაც შესაძლებელია ბიჭო ისვინა უკანე, რომლებმაც შესაძლებელია რამე წმინდა შექმნეს. assassin's blade. They are dead. ოპა, Saidi, I urge you to უკეთესია დაიმალო. Apologies, people, but our lecture has concluded. მაპატიეთ ხალხო გამოსვლა დასრულდა, Feel გთხოვთ? free to explore the დაიშალეთ house რა. of wisdom's many fine chambers. ესე იგი ბასიმმა მეგობრებო ვიღაცები რო დახოცა, მათი დახოცვის შესახებ აგერ. ჯიგარს ინფორმაცია მოუტანეს, მორიგი მკვლელობა გადაიდო. You call yourself the great scholar, Fazil. You who burn books and hope the smoke will hide your crimes. How many did you sacrifice in your search for knowledge? რამდენი ადამიანი How many გაწირე did you ცოდნის damage მისაღებად? discard in the name of discovery? რამდენს იყენებდი, რამდენს აწამებდი? ეხლა კიდე იმალები გონიერების სახში The house you led astray, და გზიდან გადაუხვიე. მაგრამ მე შენ მოგძებნი and I will exact და შენ კიდე justice for გადაიხდე every ყველა soul you სიცოცხლისთვის, ravaged რომლებიც for დაღუპე. your great work. ოპა, ბასიმის მუქარა ნახეთ ჩემი. ესე იგი, მოკალით დიდებული გონიერი ფაზილი. ოპა. ეს არის ცენტრალური პერსონაჟი, რომელიც ორდენთან თანამშრომლობს, არის ორდენის წევრი. გაირკვა. Fazil leads the მე ძალიან ხშირად ვიძახდი მეგობრებო და ვამბობდი, რომ დიდებული, ძლევამოსილი და ცნობილი ადამიანები ასასინების კრიდის სამყაროში არიან ორდენის წევრები. რა ხდება? რა უნდა მოვისმინო ინფორმაცია, ხო? How revolting. Forget I mentioned it. How exciting. What do you think frightened the great scholar? რაშიაში ნებდა დიდებულ One of his antediluvian ბრძენსო რა მუდრეც ბრძენი. He's an absolute disgrace. But where did he run off to? და სად გაიქცეოდა ის? Rumors of hidden passages beneath the house of wisdom. გონიერების სახლის ქვევით არის საიდუმლო შესასვლელი. Down there. იქნებ ისიც დაიმალა ქვევით. ეს გამიგი ამ ტერიტორიის შესახებ. Yes. What a colorful detail to include in my verse. The scholar, by კაი, secret გასაგებია. ტერიტორიის ქვეშ chased by იმალება delusions of deities სახლის who ძირში, robbed him ეგ dead. არასწორი. ბასიმ რა ხდება? ესე იგი მებაღი უნდა მოძებნო მეგობრებო, ზედაბაღების მებაღე. რომ გავიგო რანაირად უნდა ჩავიდე падვალში. Pardon me, but I heard a rumor about a hidden basement. ნუ საიდუმლო падულებია სახლის ქვეშ გავიგე? Basement. რა You must падულები? be joking. შენ მე მგონი ხუმრობ? Not at all. არა, საერთოდ არა. Surely, such a large building must have basements and cellars. ესა დიდი ტერიტორიის ქვევით უნდა იყოს I'm რაღაც. aware of no such location on these არ ვიცი premises. არანაირი შენობა. ამ ყველაფრის გარშემო, აჰა, ნახე? მოგრთამვა. დავაი. Perhaps a little token of my appreciation will jog your memory. იქნებ ეს დაგეხმაროს გახსენებაში. Murders, mayhem, and bonfires. ნუ დროა დავტოვო გონიერების სახლი. Time for me to ღალატობს house of მეგობრებო, wisdom. თავისუფლოს Arthur has a fine და card, გაქცევასაც shall we say? აპირებს. He always wanted me to take up the family trade. A wise choice. Now, about any hidden cellars. Oh, yes, of course, forgive me. Now that you mention it, there is a basement hatch in the northwest courtyard. Thank you. ესე იგი ძმებო, საიდან უნდა ჩავიდე მაგის შესახებ მივიღე ინფორმაცია. ნუ падუალში ჩასასვლელის შესახებ ვიცი ინფორმაცია ეხლა, ეს ვინა? Gatekeeper, let me pass. დებო მომეცი გავიარო. Came before are
What are you talking about? ადრე მოხვედი, რაზე საუბრობ? შენ მოხვედი ადრე? Let me get back to you. მოგვიანები დაბრუნდებიო, რაღაცას იმეორებს. დარწმუნებული ვარ კოდს, მეგობრებო, რაღაც კოდს, რაც უნდა უთხრა. კოდი უნდა მოვისმინო, ეს რა არის? ეს რა არის, არ ვიცი, მაგრამ ზევით შესაძლებელია დიალოგის მოსმენა, ამ დიალოგიდან მნიშვნელოვანი ინფორმაციის მიღება. და ამ ინფორმაციის აი ამ ჯიგრისთვის მიწოდება რა. I can use my weapons again if needed. What do you mean you lost the great scholar's masterwork? I'm sorry. I was distracted by the presence of the famous poet Harib. Forget the poet. We better find Fazil's book or we're both dead. Sounds like part of a passphrase. რაღაც ნაწარმოები დაუკარგავს მეგობრებო ამ არასწორს. დიდებული ბრძენის ერთი მეორეს ეჩხუბებოდა, ოპა, დაკეტილი ზონა. ეს უკვე კაია. ეს უკვე კაია, ქვევით ყუთია. კაი, აქ რატო შემოვედი, ანუ აზრი? რაღაც ინფორმაციებია, რომლის მიღება შემიძლია, რომლის გადაკითხვა შემიძლია, კაი? That book looks out of place wedged behind a desk like that. A history of the great scholar and his magnificent reforms of the House of Wisdom. მეორე ინფორმაცია აგერა გვაქვს, ესეც წავიკითხოთ. This is the correct volume. Looks like somebody left a book in the stairwell. კაი, ეს გასაგებია, დალში. ეს რა უბედურება აქვე, ძალიან უცნაური მისია. ერთ ტერიტორიას მეორესთან ვიყავ, ხარ მეორესთან, მეორეს მესამესთან და ასე შემდეგ რა. ძალიან უცნაურ მისიაზე ვიმყოფები, ვერ გავიგე სად უნდა წავიდე. ეხლა უნდა ვნახო ფანჯარა, რომელიც შესაძლებელია იყოს ღია, ფანჯრიდან უნდა გავიდე გარეთ, გარეთ გასვლის შემდეგ შემიძლია მოვიპარო გასაღები. გასაღების აღების შემდეგ კიდე მერე ვნახოთ რა იქნება რა. აი, აქ გამოვედი, მამეთ, აქ რას ვეძებ? აქედან გარეთ გავდივარ, ნახე? ამაზე მქონდა საუბარი. ახლა აქედან წინ გადავხტები. აქედან გავალ. ნუ გასაღების დათრევას ვჩალიჩობ, მინდა შეგახსენოთ რა. აქედან ვაფშე ბასიმ ზევით ვერ ახვალ ძმაში. ერთი წუთი. აქ ვერ დაეკიდები, წეს თუნა დაეკიდო. კი ბატონო, კაი კაცი, ჩვენი ძმაკაცი ადიებაზევით, ეგაა, всё, სახუროზე ავედი ძმებო. ეხლა აქ სახუროზე. უნდა ვაწარმოოთ ქურდობა. გასაღები უნდა მოვიპაროთ. Keep to the roof, I say. Plenty of work to do up here. Safer too. Avoid. ესეთი რაღაცის გაკეთება შემიძლია, მაგრამ цаრიელი ვარ, არც ბომბი მაქვს, არც დანები მაქვს, არაფერი არ მაქვს ვაფშე. What's this place? ანა და ამ ჯიგერს გასაღები უნდა მოვპარო, რა გავაკეთო ე? And those screams from the basement. Makes one's stomach crawl to hear such pain. ხმარ ესმით, თუ ესმით, ვიღაც მოდის. მოდი, აქ მოდი. მოდი ძმაში ამოწმე. ეგ არის ეხლა. ნუ ვაგრძელებთ რა თქმა უნდა. ფრთხილად. არ უნდა ვიჩქაროთ. გამინახეს. ოპ, ეხა ბასიმ, შარი არ მოიტანო, რა. დაელოდე. მოდი, ბიჭო. დამცხერო პარირება მინდა. აი ეს უკვე კლასნი ანიმაცია ძალიან მკვლელობის. აი ეს რა რაღაც განსხვავებული გააკეთე თუ ძმახარ გასაღები მოიტაში არასორო. გასაღები მოვიპარე. ეხლა საიდან მოვედი გავიხსენო, საიდან მოვედი. აი აქედან. დაბლა.
და მოდი შევიდეთ ისე იმ ოთახში, საიდანაც გამოვედით. აქ რაღაც არის ამ ოთახში. აქ რაღაც ნამდვილად არის საიდუმლო ჩასასვლელი, მე ესე ვფიქრობ. ჩემ გვერდზე მეგობრებო, აი აქ ძალიან ახლოს, ნუ აივანზე სავარაუდო წიგნია, რომლის აღებაც მინდა. აქედან ვერ გავდივართ, ხო? ვერ აქედან ვერ გავდივარ, მოიცა. ნუ წიგნში შეიძლება იყოს ზუსტი მიმართულება საიდუმლო ჩასასვლელის შესახებ, მაგიტო ვეძებ ალბათ ესე გიჟვით. დღევანდელმა მისიამ ცოტა არა კარგად მაწვალა, მინდა ვაღიარო. ძალიან ბევრ დამატებით აქტივობას მოითხოვს და ცოტა არ იყოს. იჭრები რა, რთულად შესასრულებელია. ეგ არის ზუსტ მისამართზე მივედით, всё, ეს დავითრია. An impressive volume written by Fazil Fahim. ნუ ვარსკვლავების ზეცაში ნიშნავს საიდუმლოს თავსატეხს, Those who came before are those who მაგრამ ესე თავსატეხის ამოხსნაში მონაწილეობის მიღება მხოლოდ და მხოლოდ დიდებულ მეცნიერებს შეუძლიათო. აი, მომენტ ეს ავიღე, ახლა რა ხდება? გრძელდება ტანჯვა. მისი ამით არ სრულდება. აი. I better not use my weapons here. ქვევით უნდა ჩავიდე. ეგ არის. ხო შევირბინოთ. და ეს ძახილის ნიშანი რას ნიშნავს, მოდი გავარკვიოთ. ძალიან მაწვალა. მეგონი ამას უნდა უთხრა კოდი და კოდის დახმარებით შეგნით შევა. Gatekeeper, those who came before are... ვინ მოვიდა ადრე? ესე იგი დიდებული ბრძენის ისტორია. ის ვინც დაბრუნდება. მოდი ეს უთხრათ. Are those who shall return. Correct! სწორია. You may proceed. შეგიძლია შეხვიდე. პაროლი, სწორი პაროლი. всё. ჯიგა. ესენი ხალ ყველა რო წავიკითხოთ ძალიან დიდ დროს დავხარჯავთ. აი, ქვევით შესასვლელი მეგობრებო, სად არის? აი, სად წავიდა ეგ არასწორი ვიპოვნეთ მე მგონი, მაგრამ მოიცა ეხლა ბასიმას ვენაცვალეთ ერთ წუთი. აქ რა ხდება, აი აქ. არაფერი აქ არ არის. ყველაფრის მოკვლევა, მოძებნა, გასუფთავება მინდა მეგობრებო, ალბათ ხვდებით რატომაც, რაც უფრო მეც ირბენ, მეტნივთებს მოძებნი გამოიმუშავებ, უფრო მაგრათაც გააძლიერებ პერსონაჟს, всё. Looks clear. I can use my weapons again if needed. ეხლა ისევ შევძლებ იარაღის გამოყენებას, თუ სიტუაცია ამას მოითხოვს ბასიმმა. ბაზარია რა ძმა. ამ შემთხვევაში დაგჭირდა და გამოიყენე, კაი. დილეგი. ურასაშინელი ადგილია. შაუბნელის საქმეებისთვის ორდენი ამ ტერიტორიას დარწმუნებული ვარ ძალიან კარგად იყენებს და ძალიან ხშირად. ეხლა ეს უნდა გავაგორო სასწრაფოდ ეს ჯიგარი. ამ ჯიგრის მოკვლის შემდეგ ზევით ავდივარ, უფრო სწორედ ზევით არა, ზევით. აქ რა ხდება, აქედან ტერიტორიას ვტოვებ თლიანობაში, ხო? კაი, ეს არის გასასვლელი, გავიგე. ბასიმ, აქ რა ხდება, ძმა?
დამინახეს ამ მოსწორება არა უშოს. ოუ, ეს ვინ გამეჩიტა, ნახე და თან რა დროს გამეჩიტა, კაროჩე. არაფერი მე არ მაქვს მეგობრებო, რაც შეიძლება ბრძოლაში გამოვიყენო, ვიჯგარე. I flattened you. აი, ამასთან ვთქვილად ხა ამ ჯიგართან. So predictable. ძალიან კარგი პარირება, ბასიმას ვენაცვალეთ. ვთქვილად. You are breathing. This offends me. ისე ტერიტორიაზე ვებრძვი რა. რთულად საბრძოლო ტერიტორიაზე ვებრძვი. ნუ გაშლის სივრცე მინდა რა თქმა უნდა, იმიტომ რომ თვითონ უზარმაზარია, ის არა სწორი. მიდი ბასიმ, მიდი ძმა, მიდი. ოპ, ხესტუმ ფთხილად. კარგია სიცოცხლის დაბრუნება ასწორებს. და არ ვიცი ახლა დღევანდელ ეპიზოდში ორი ანიმაცია მკვლელობის, ვაფშე სხვანაირი გააკეთა. შეიძლება სიუჟეტურად რაც უფრო წინ მიდიხარ. უფრო და უფრო განსხვავებული ანიმაციის კეთებას იწყებს მოკლის დროს. დაბივანია, მოსულოთ რო გითხრათ ესე ეწოდება. ადამიანის წამების ხმა ისმის. There is a deep wrongness here, a reek of rotten iron. ამ ტერიტორიაზე ყველგან არის ლპობა და ბოროტება. Help me get closer to Fazil. დაკეტილი, ეს რა ნიღაბი გამოჩნდა. ესე იგი, თუ ჩავიცმევ მეგობრებო, ავადმყოფის დანისამოს, What have they done? შევძლებ მივეპარო უსაფრთხოდ ამ არასწორს. ვისაც ვეძებ. Poor guy will not need this anymore. საწოდავს ეს აღარ დაჭირდება. This should help me blend in. ეს დამეხმარება მასთან შეუმჩნევლად მივიდეო. რა ჯიგარი ხარ ბასიმ ტაქტიკებს რო განიხილო, ჰა? როგორ ჯობია მიხვიდე. შენიღვა შეუძლია შეამციროს თქვენი შემჩნევა. ნუ ზოგ ტერიტორიაზეო მეგობრებო, რა თქმა უნდა. კონკრეტულ ადგილებში, ანუ შემჩნევას ასუსტებს. ამას თუ ჩავიცმევ. იასნა ავადმყოფი ვეგონები. Take me back there. I don't belong here. ესენი თავს აღარ დამესხმევიან ახლა, ბარო ბიჭებს. Next subject! In here, now! შემდეგიო, წავედით. არ ვიცი, შეიძლება ადამიანებს ეს მეგობრებო რაღაც თებს ატარებს. Is that I have seen it all before. Somehow. Who dares meddle with my great work, killing my allies and spoiling my lecture? It's an outrage. გიჟი რა ჩვეულებრივი, ვინ შეძლებს და შეეხება ჩემ დიდებულ ქმნილებასო ესეთ რაღაცას იცახის. Faction in the round city, or one of those jealous broods. ბასიმი ახლა ამას თუ დაბრიდავს აქედან უბრძოლველად ვერ გავა. შეხედეთ რამდენი მოწინააღმდეგეა. Once I understand how the mechanism works, I will prove myself to Al-Bahamud. ესე იგი, როდესაც გავარკვევ რა შეუძლია ამ მოწყობილობას, ბაჰამუტი გაიგებს რეალურად რა შემიძლია და ვინ ვარო. ნუ, ექსპერიმენტს ატარებს და ექსპერიმენტისთვის როგორც ძმებო ვირთხა აუცილებელია. ვირთხა აგერ ბასიმა ამ შემთხვევაში. ვნახოთ რა მოხდება, ძალიან საინტერესოა. You are new, aren't you? ახალბედა ხარ ხო? მე შენ არ მეცნობი. They promised you gold when ოქროს you დაგპირდნენ? volunteered, yes? მონაწილეობისთვის, ესეა? What you are about to არ არის behold მნიშვნელოვანი. surpasses all worldly riches. ნუ ისეთ რაღაცა შეიგზნოფო ვერც ერთი მიწიერი სიმდიდრე მას ვერ შეედრება. ნუ გეშინია. შენ გეშინია? This is my great work. ეს არის ჩემი დიდებული ქმნილება.
მე მას ვეძახი არუხს. Will take you on a journey to another. ის შენ შეძლებს და წაგიყვანს სხვა სამყაროში. Why did the first ones leave this world behind filled with fools, I wonder? ესე იგი მეგობრებო, ფიქრობს იმ ადამიანებთან წაგვიყვანს, ვინც ეს პლანეტა და ეს სამყარო შექმნა. ჩვენ ამ ადგილს გონიერების სახლს ვეძახით, მაგრამ For beneath the house of wisdom lies the dungeon of ignorance. And upon such dark secrets we build our მაგრამ ამ ტერიტორიის ქვევით მიწის ქვეშ იმალება დიდი საიდუმლოებები, უბნელი საიდუმლოებები. Knowledge is the greatest power. No. ოპა. დიდებული ცოდნაა მეცნიერება, არა. No. არა? Then what? მაშინ რა? ეხლა გაიგებ გემო ზმა. ახლოს მოწიყური, ახლოს. აი ეს. Justice. ოპა, ამოუსმიდი ბუმბული ხა ამარასწორს. სიმართლეო ბასიმა მიაძახა. It may be here where იქნებ ეს ყველაფერი აქ იყოს. absolute knowledge. იქნებ აქ იყოს დამალული აბსოლუტური ცოდნა. აქ Not how I remember it. აქ ყველაფერი ისე არ არის, როგორც მე მახსოვს. It looked კარების მეორე მხარეს ყველაფერი ანათებდა, ნათელი ჩანდა. არ დახვდა ის, რასაც ელოდებოდა. But in the end, all we see is ბოლოს ყველა ჩვენგანი ხედავს სიბნელეს. ყველაფერს სიტყვასიტყვით ვერ ვთარგმნი ძმებო. ვიცი რაღაცებს ცოტა სხვანაირად ვეძახი, ზოგადად ინგლისურად გახმოვანება სხვანაირია ხშირ შემთხვევაში, რუსული ტიტრების სხვა რაღაცას წერენ ეგეთ ცალკე თემაა. მაგრამ რაღაცებს მაინც ხვდებით უკვე, ვაანალიზებთ. ჯინი ხო ბასო? I need to get out of here. Get back to the bed. Всё. არაბისუ დამარცხებულია, ბასიმა უკან უნდა დაბრუნდეო. დიდებული ქმნილება, მისია დასრულდა. სამი სკილით დაგვითრები ამ ხმრობაში ძმებო. ნუ სკილების შესახებ წინა ეპიზოდში ვიკითხე ინფორმაცია, რისი გაზრდერება, რისი მოხდვა ჯობია, დღეს ესეთ რაღაცას გავაკეთებ, რამე დავსკრინო სკილებს. დავდებ კედელზე და დამიკომენტარეთ, რა თქმა უნდა, რომელი რატო ჯობია. ნუ სავარაუდოდ ამ ეპიზოდს როდესაც უყურებთ უკვე სკილებიც იქნება დადებული კედელზე. The scholar's notes. პასუხების დაწერილი იქნება და ამის შემდეგ ეპიზოდში უკვე რასაც დამიწერთ, იმებს შევასწავლი ბასიმს. ნუ რამოდენიმეს ჩემი სურვილის მიხედვითაც ვასწავლი, მაგრამ მაინც ამ გასვლისას, ამ გადაღებისას, ამ თამაშის თქვენ კომენტარებს გავითვალისწინებ. ეხლა ახალი ტანისამოსი გვაქვს. ეგ უკვე ასწორებს. განსაკუთრებული არც არაფერი, მაგრამ ყველა ეპიზოდში რო ახალ-ახალი რაღაცეები გვაცვია, ეგ უკვე კაია, წამო. გაერთული მისია შევასრულე სხვათა შორის. რთული და დამავნეული. არ ვიცი ეხლა თქვენი გადმოსახედიდან შეიძლება მარტივი მოგეჩვენოს. მაგრამ როდესაც თამაშობ ყველაფერი რთულდება. იქიდან გამომდინარე, რომ ვერ გაგიგია რა უნდა გააკეთო. შეიძლება ელემენტარული მისიაც იქცეს ნამდვილ კოშმარად, ნუ კოშმარამდე ეხლა მას ბევრი უკლია, ძალიან ბევრი. ზეგავს მისიებს, მაგრამ რთული მისია ნახდად იყო, მაწვალა. Idiot Hamza was at it again this morning. ეგ არის ბასიმ. აბასის კანტორა მოვინახულო, კაი. ესე იგი ძმებო, რასაც უყურებ და რასაც ვაკვირდები. ბაღდადში პატარ-პატარა ტერიტორიას, პატარ-პატარა ქუჩებს აქვს ყველას თავისი კანტორა. ნუ თვითონ ბაღდადი ლოკაციებადაა დაყოფილი. ყველა ლოკაციას აქვს თავისი კანტორა და როდესაც ერთ ახალ კანტორაში მიდიხარ, კონკრეტული კულტისტის ყრილობას გავალდებული სიუჟეტურად ერთი კანტორა. ეგ ძალიან კაია, ეგ ასწორებს. ასწორებს რაღაც ახალს უკვე რო ვაკეთებთ და მოვედი, всё. Basim ibn Ishaq.
How did you find this place? რანაირად იპოვნე ეს ადგილი? Easy. ადვილად. I just follow the trails of blood. სისხლის You კვალს should not გამოყევი. be here. შენ აქ არ უნდა გაჩერდე. რაღაც ამგვიგოს მომავალი ასასინობა უღიმის. მას თუ ელაპარაკები ხანდახან? კი, But he does not answer. მაგრამ ის პასუხს არ გცემს. მაგრამ მე We have გცემ. drifted apart since that day. ერთმანეთს But დავცილდით what we იმ have დღის seen შემდეგ. back at the palace. იმ ყველაფრის მერე რაც ციხესიმაგრეში დავინახეთ. ის სინათლე, We cannot have possibly forgotten. ის ხმები, მისი დავიწყება შეუძლებელია. I keep the past in the past. შენგან გასვებით ნიჰალ მეწარსული უკან დავტოვე. And this jinni of yours. This repulsive shadow that crushes your chest. ჯინზე Has ებაზრება. it crawled back into the past too? No. It is still here. ნუ ჯინზე ებაზრება წარსულს თუ გაატანი ჯინიო. არა, ჯინი ისევ აქ არის ხანდახან. I feel its breath on my neck. მის სუნთქვას გრძნობს საკუთარ The კისერთან. nightmare invades the real world. და ამ კოშმარს მივყავარ სინამდვილისკენ, Has always been სიცოცხლისკენ. part of it. იქნებ ეს ყველაფერი რეალური Part of იყოს. your reality, Basim. ეს არის შენი ნამდვილი ცხოვრების ნაწილი. მე შენი ნამდვილი ცხოვრების ნაწილი ვარ, ბასიმ. Tell me, will you leave me there? მე შენი წარსული ვარ, In the dark corners of your memory? თუ არ ვარ? ჩამჭრელი კითხვაა, ბასიმ. I will not. ნუ კაროჩე, წარსულში არ დაგტოვებ რა შენ. Now, if you could invent a mechanical rug sweeper, Basim, It is done. and how საქმე did it all გაკეთებულია play out? და როგორ I'm წარიმართა. afraid this is a tale for another day. We will save it for one of our campfires. გუმბული You've მოიმატა. done well, my friend. დიდებულად გაართვი თავი ჩემი მეგობარო. How easily I get bored. უკეთეს იქნება საქმეს დაუბრუნდე. Thank you for what you did. დიდი მადლობა იმისთვის რაც ჩაიდინე, ბასიმ. It is the truth. You have done well. შენ ყველაფერი ჯამში კარგად One last გააკეთე. thing. და ბოლოს Arib, არიბი was she ის involved? ისიც გარეულია? Not that I know. არ შემიძლია ამის თქმა, We must remain vigilant. მაგრამ ჩვენ ფრთხილად უნდა ვიყოთ. ვიღაც არიბი ახსენა მეგობრებო, არ ვიცი, ვისაც შეიძლება ასასინებთან ურთიერთობა ქონდეს. ბასიმა მედიტაცია შეკლასა და ასვენა ბებერიძულები და მე მგონი ზურგს უკან კიდევ ერთი სიუჟეტური მისია მოვიტოვეთ. სადღაც ახლოს არის ფარული შესაძლებლობა. მიდით მასთან ახლოს ან გამოიყენეთ არწივის გონება, რომ შეამჩნიოთ ის. ეს რა არის? ოპა. კინჟალის გაძლიერების სქემაო, ბიჭო, სქემა ანუ რა. პატარა დანის. მეგობრებო, ამის შემდეგ ეპიზოდში, ნუ დღევანდელ ეპიზოდში მე ეჭვება იქ გავაკეთო, კეროვთან შევიაროთ, კაროჩი. და რაღაცეები მოხოდოთ რა. რაღაცეები გავაძლიეროთ, რაღაცეები გავაუმჯობესოთ, ექსპერიმენტები ჩავატაროთ. ნუ მე პირველ რიგში ხლა რაც არ უნდა იყოს, რესურსები ესე ყველგან არ ყრია. ხეს არ ასხია რესურსები, რომ მივიდე და მოკრიფო, წვალება მიწევს. რამე ერთი კონკრეტული მინდა ავირჩიო, მაგალითად ტიტანის სამოსი და ის გავაძლიერო. ასევე მინდა გავაძლიერო ეს ხმლები, რომელიც მაქვს. პრინც ოფ პერსიას იარაღი და ამას რა უნდა ეხლა აქ? ეს დამატებით მისიას იძლევა, ხო? ამჯიგართან რა ხდება? Good to see you. Welcome, welcome. მოდი აბა, Take რამე a look. ინსტრუმენტს თუ ხსნი ვნახოთ. ნუ რა ბიჭო, ამას კიდევ ვერ ხსნის, ეს არასწორი. Nothing else? კაროჩი. გაძლიერება თუ შემიძლია, აბა? Be my guest. არა, არ მყოფნის. არ მყოფნის. აი ეს რესურსი რა. სასარგებლო ნაგავი, რავი, ესე შეიძლება ამას დაუძახო რა. ინსტრუმენტების გასაძლიერებლად გამოგადგება, უბრალოდ ძალიან რთულად იშოვნება რა. წინა ასასინებში მეგობრებო, იშოვნებოდა მეტალები. ვერცხლის, სპილენძი, ალუმინი, ოქრო და ასე შემდეგ ყველაზე მაღალი ხარისხის მეტალი, ნუ მეტალში არ გადის, იყო ოქრო. ამ შემთხვევაში დაამატეს ესეთი რაღაც რა, პალეზნი ხლამ, ესეთი სახელი ქვია. ნუ ამის მოძებნა ცოტა რთულია, უწვალობ, მაგარ ვწვალობ. Seen enough? იმენ არ ხვდება რა.
სამყაროში არის შონება. დიახ, გაიზაბრალკოს ჭიგარმა. და დამატებით მისიებში რა ხდება? ეს არის მკვლელობა. ხალიფას მძევალზეა საუბარი, რომელიც აჯანყებულებისთვის საიდუმლოდ აგროვებდა ინფორმაციას. ის მიიყვანეს პრინცის ციხესიმაგრეში, რომ დაკითხონ. მოკალით ის, ვისი დახმარებითაც ის შეიპყრესო, ჩამშვების მკვლელობას მავალდებოდებს. დააკვირდით დამატებითი მისია რას მაძლევს? იმ მეტალს მაძლევს, იმ რესურსს, რომელიც მინდა, მეგობრებო. ავიღოთ. ეს არის კონტრაქტები, ნალოჟნიცა 1015 მეტრი. შემიძლია შევასრულო, შემიძლია შევასრულო. დამატებით მისიებს დავცხებ რა, პაჟალოსტა. კონტრაქტები, ხარაშო. კაი, აქეთ რაღაცები გავიარ-გამოვიარეთ. ეს არის ცენტრალური მისია შესრულებულია. ეხლა უკვე მარჯვნივ მოვიწევთ რა. დარწმუნებული ვარ აი ამ სფეროს, ამ რკალს, გარშემო უნდა შემოვუაროთ მისიებით, სხვა კულტისტებს უნდა დაურბინოთ, აი ამ კულტისტებს. და მე რჩება უკვე ცენტრალური, ყველაზე მთავარი და ყველაზე მნიშვნელოვანი კულტისტი, რომელიც ძალიან ჩვეულებრივად შეიძლება იყოს ამ თამაშისთვის, ამ თამაში, ჩვენთვის ყოველ შემთხვევაში კარგად ნაცნობი პერსონაჟი. მსგავსი რაღაცები მინახავს ძველ ასასინებში. პერსონაჟი რო გონია დადებითი როჟე, კაი ტიპი, ამ დროს იჩითება კულტისტების ბელადი რა. შეიძლება იგეთი რაღაც, გამორიცხავთ, კაი, ეხლა. დამატებითი მისია ავიღე, ეხლა მე მინდა მკერავი. რა თქმა უნდა, ფული ცოტა მაქვს, ბევრი არ მაქვს. მაგრამ მკერავთავ შევატასაოთ რა, შევიდეთ. სადაა მკერავი? აქვეა დაბლა მეგობრებო, სადღაც აი აქ. ბასი, მოდი ესეთი რაღაც გააკეთე რა ძმა. ეს გაიხადეს არ გინდა. ის ჩაიცვი. რაც ყველაზე ძალიან გვიყვარს. ეხლა ამ შემთხვევაში ამ ტანისამოს რაც გვაცვია, აქვს 3 ეტაპი მეგობრებო. თითო გაძლიერებაზე, თითო შესაძლებლობა ემატება ამ შემთხვევაში. მოწინააღმდეგებს ესმით, როდესაც ეს ტანისამოსი მაცვია 50%-ით ნაკლები ხმაური. გასაგებია. თუ ერთით გავაძლიერებ, უკვე 75%-ზე ადის და თუ კიდევ ერთით, ბასიმის საერთოდ აღარ ესმით, კაი, ასასინობისთვის, სტელსისთვის ეს არის იდეალური ტანისამოსი, რომელიც შეგიძლიათ გამოიყენოთ ეხლა. როგორც გითხარით რა, როგორც დაკვირდით, სადა აქვე არისო ბიჭო, აგერა რა, აგერასა, ჯიგარია. რა ვიცი, დამელაპარაკე, რავი, თუ შეიძლება. ძმურად, არ მებაზრება ძმებო. მეცე ტანისამოსის ბრალი ხო არა? არ ვიცი. ეს არ მინდა ძმა, ეს გაიხადე რა. ეს ჩაიცი. ჩანთაში რა ხდება ისი ხმრობაში? სქემები, იარაღის გასაძლიერებელი, ტანისამოსის გასაძლიერებელი სქემაც ალბათ მექნება. ბიჭო, დამელაპარაკე. მოკალი კაპიტანი, არ ვიცი, მისია რომ აქვს აღებული, შეიძლება მაგიტომ არ მელაპარაკება. კაი, ეს არ მელაპარაკება, დაუშვათ ეს. შემდეგთან წავიდეთ? ამასთან წავიდეთ, მოდი სინქრონიზაცია გავაკეთოთ. დღეს არ მქონია დღევანდელ ეპიზოდში. გავიდეთ. სინქრონიზაცია გავაკეთოთ, კადრს მიღმა მე მეგობრებო, ეპიზოდს რო დავასრულებ, გადავალ, გავარკვევ რანაირად შეიძლება. ტანისამოსის გაძლიერება, იმიტომ რომ ეხლა მივედი მკერავთან. ვინც წესით უნდა აძლიერებდეს ტანისამოს, არ მელაპარაკება. შეიძლება ბაგია, შეიძლება ექსულაც არ აძლიერებს, არ ვიცი. ან შეიძლება ღამეროა უბრალოდ არ მუშაობს ტიპი. მაგასაც არ გამოვრიცხავ. ბასი, მანდიზევით. გარის.
ეგ არის ზემო სინქრონიზაცია შეიკლასა. ეხლა ვწდი რა დღევანდელ ეპიზოდში ბარ ვწდი. დავეშვები. ნამ კერავთან მივალ რა, ახალ კერავთან მივალ. ის შეიძლება გაფუჭებული არ მუშაობს, ან პროსტა ცუდ ხასიათზე იყო. მივალ ახალ კერავთან და იმედზე დავიტოვებ, რომ ეს რაღაცას მაინც გააკეთებს რეალურად. მეგა, მელაპარაკება. Peace, friend. შვიდობა მეგობარო. მოგესალმები. Lots of joy. საუკეთესო არჩევანი. ესე იგი, იარაღები და კოსტუმები. შეგიძლიათ გააძლიეროთ ისინი. ერაგის გაძლიერება ხდება მეგობრებო, აი პირველი ნიშანი, რასაც ხედავთ, ორი ხმალი როა ხატია მსგავსი ნიშნის მქონე პერსონაჟებთან. ან კერავები არიან უკვე მეორეები, აი ახლა სადაც ვიმყოფები, საინტერესოა. კერავთან, კაი. ესე ვთქვათ, ტანის სამოსის და იარაღის გასაძლიერებელი მატერიალების მოძებნა არის შესაძლებელი სამყაროს მოკულებისას და ყუთების გახსნისას. ასევე შეგიძლია მიიღო ზოგიერთი ცოდნა, რომელიც მოგცემს მატერიალებს. ვიზუალის ცვლილება ეს ტანის სამოსის ეგ ვიცით, ეხლა. We can make it strong. ვაძლიერებთ წარმოიდგინეთ ტყავით, სქემით და ვერცხლით მე მგონი, ხო? ესე იგი +1 გაძლიერება +1 შესაძლებლობას ნიშნავს და ხარისხი ემატება ტანის სამოსს. Layer of protection. Always ამის გასაძლიერებელი სქემა აღარ მაქვს, ხო? სქემა აღარ მაქვს. რესურსები მყოფნის, მაგრამ სქემა უნდა ვიპონო. კაი. nothing else. ჯიგარი ხარ. Ubisoft Connect-მა პლუს ქულებიც მომცა სხვათა შორის. ამ თამაშის გაპლატინება მინდა როგორც იცით და ზოგადად როდესაც Ubisoft-ის თამაშს აპლატინებ, Ubisoft Connect-ზე გერიცხება ქულები. ამ ქულებით ყიდულობ სკინებს, რა ვიცი, იარაღებს, ბევრ დამატებით ვალუტას ყიდულობ, ასევე რომელიც თამაში შეგიძლია გამოიყენო მიკროტრანზაქციები უბრალოდ უფულოთ მეგობრებო, დამატებითი აქტივობების სანაცვლოდ. Ubisoft-ის თამაშების გაპლატინებისას რაღაცებს იღებ, კაროჩე მაგის თქმა მინდა თუ Ubisoft-ის Connect-ზე ხარ დაკავშირებული, GGPLAY ესეთი სახელი ქვია. მაგ პონჩი ახლა როდესაც მე თამაშების გაპლატინება ძალიან მიყვარს, ბევრი ქულა მაქვს მან დაგროვებული, რაღაცეების შეძენა შემიძლია. ალტაირის სეტია როგორც ვიცი, მანდ დამატებულ და შემიძლია ქულების სანაცვლოდ დავითრიო. მაგას კიდე მომავალ ეპიზოდში შევეცდები, რომ დაგითრიოთ, გაჩვენოთ როგორ გამოიყურება. დღევანდელი მოდი აქვე დავასრულოთ, არ დაგავიწყდეთ დალაიქება, არხის გამოწერა, ზარის ღილაკის გააქტიურება. ჩვენ კიდე შევხვდებით დამატებითი მისიით უკვე მომავალ ეპიზოდში. აბა, მეგობრებო, მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის. კარგად.